ლეიბორისტები ბიძინა ივანიშვილსა და მიხეილ სააკაშვილს იპოდრომის განადგურებაში ადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი სოსო შატბერაშვილის ამტკიცებს ივანიშვილმა იპოდრომი 5 წლის წინ 52 მილიონად შეისყიდა და ხელისუფლებასთან შეთანხმებით ტერიტორია მთლიანად გაანადგურა. ნათელაშვილის თანგუნდელი ამტკიცებს, რომ ქართული ოცნების ლიდერი იპოდრომის ტერიტორიაზე საცხოვრებელი კორპუსების აშენებას აპირებს. დღეს თბილისის იპოდრომი აღარ არსებობს და თქვენ ხედავთ ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის ერთობლივ მოხრებულ იპოდრომს. ეს იყო თბილისის ფილტვები, განადგურებული აღარ არსებობს. და მე ურჩევ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც 52 მილიონად იყიდა აი ეს ტერიტორია. სანამ იძულებით, ვაიძულებთ, რომ დააბრუნოს თბილისის იპოდრომი ძველ ადგილას. ნებით დააბრუნოს.